მიდი, მეგა. აუ რა ცუდად. Evan აქედან ვწდი. აი ხარა იქ ჩავიჭი. იქიდან თუ ახტები კი? როგორც ესავიდა. არა. ლევან უკან არ დამიდგე. გამსვრის მეც უარაფერს არის მიჭირავს ეგრე. ფეხზე რაღაც გამომედო შენ. აი. ის. მოდი ზევით ვეღარ. შენი დედა. აი ესე რაზმოსაირებ თუ ვარ მოხვალ აქ უკან ნახე ხოლმე არა უშავს მადლობა ძმა მოიცა უნდა შევისვენო და რუკას დავხედოთ ეს წინ უბერავს ები უნდა მოძრაობდე რომ გამოაჩინოს არა ჩემი რაც გაზი მიეც ცოტა ტალახები გააყრევით აუ კიდე დედის არა ეგ არის აშკარად ძაღლებით იწევს მეთქი ცურავს რა რაში ქვებია არა ჩამჯდარი ხარ ლევან ბოლი გაგდის უკვე პაკრეშკაზე მოკლავ ცეპლენიას კაც დაზადნე პაკრეშკა სუსუფთა გაქვს არ გაქვს ტალახიანი ჩამჯდარი ხარ რაღაცაში აი ბიჭო ესე როგორ გამოყლებდი შენი დედაში აი იმაში გამოიარე ბიჭო აუ ფეხს ვერ ვაყენებოში აუ მოიცა წინ უარეს ტალახი ცოტა მაინც ამშრალი მოედი და
ვიცი, მეც თვითონაც ისეთი მძიმე ვარ, რომ იმენა ვეღარ გაჩა. აღარ მიდის იმენა. კაცის გარეშე არ მიდის. დიახ, ბალახში გავაჩერო და რავი, ეგ ნომერი გამიტეხია, შური ოღონ როდის გაიგე. საშიტნის ალბათ. მოდი ავწიეთ. მოდი მოიცავი საიდან. მიდი. მიდი უცებ დაჩეკი. აგდეს აუშვი ბიჭო, მოიცა ერთი წამით, ანუ ჯანზე ხარ, ენერგიაზე არა ხარ. აი, მართლა. აბარა. Arăți, mă, uiți, uite-o de aici, bășu. Nu da? Aici la pulnu și. Fici-o, țep și țesari. Ha? შენაირად მოვიდე სამთავი. დაზეიდა, ესა? მედათო. ესეც მოგლეჯილი მაქვს, მეორეც მოგლეჯილი. მაგრამ მონაწილეობთ რალიში, უფრო მეტად მონაწილეობთ.
სოფლის მეურნეობით აყოთ დაკავებული. აი. თოხნით ბარავთ. პაგრიშკები გაიჭედა. ჩემსაც უკვე უშველე. აი ეს არის რატო გარედან მოცილებული. არა, ეგრე არ გინდა ზაქარია. ცოტა მოაშორე, მე შევძურეთ რა ხელით რა. შეიძლება რა აფუჭებ კაბელებია. მოდი იქიდან მიადექ და საბურავით ამ საფარზე. არა ბიჭო, ფაქტია ამოიტანა და დადო აქ შეინახა იმინა რა. ო, არა, ხო. რა ბაიკია? ტენერე, ეგ დაიკარგა თავიდან. ეგ წამოვიდა პირველი. ანცა. აი წამე. ოჰო. ზედმეტი მოვინდომე? How'd ხავი ბანავით. კიდე ცოტა ვიბანავთ. დილამაზა. ეგ არის. შემოიარეთ ეკვატორს დავარდხით წრედა რაღაც. ამ დროს დაუმარცხეთ 9 კილომეტრში ხო? ნუ 60-დან გავაგზავნე. იგივე. გასართობად მოვიდით და გავერთოთ ბოლომდე. აი. ოსა სად მოხდით იმედა და კადრები და თორე კიდე არ დაგვიჯერდა. გამოგამბი ტრენაჟორებზე არ დავდივარ დედას გეფიცები რომ ამ 200 კილოს აწევით რომ სტანავეა წაგა ჩაჟდომები რა ყველაფერი მოხდა. ერთი 5 ჯერ მაინც ხვალწიე დღეს. კი, 5 ჯერ სავწიეთ. ერთმანეთს 200 კილომეტრი. მიზანს არის ფეხის პუნქტი. აი მაგ გასწორა ბიჭმა რომ წაარებულია ისტორია. ო. ის სამშობლო საფრთხეა. შენ გვეგონა რომ ცეპლენია იყო შესაძლებელი ასე ხანყო. ბიჭო ფაქტია რომ რაღაცა დაცემის დროს ან ამოხდა ის. არა იბუქსავა ფაქტია რა იქ ფრიქციონები მოწვდა და ამას არა გადაჭიმა მიწვდა რა. просто აი ვერ მივხვდი გადაჭიმა თუ მოუშვა რა. რაღაც ატრიალა. ხეც არ მოგიდე ხოლმე. რა ხდება მომზე მოვიდიო კიდე გავაკეთებო და One eternity later. არჩე ჩამოვედით ჩამოვედით არა ჩამოვაღწიეთ
ოღონდ დილი და საღამომდე ისეთი ამბები მოხდა თუ წვიმავზე ამის თოვლი სოფლის მეურნეობაში ჩავერიეთ რა ქვეყანას უჭირს მივეხმარე დავწოხმე დაუმარე ცოტა თესლი აღარ გვეყობერი დასაცესად თორე არა კულტივირებული არის. კი ოქე ჩვენი თავი გავტესტეთ როგორც შეგვეძლო თავი და მოტოციკლეტები რა. ხო თავი და მოტოციკლეტები მაგრამ მე გამოგვადგა ის რომ ძლიერ ფეხები გვაქვს ელი მივარგა კარგი ნავარჯიშები ვართ, მაგრამ გამძლეობაა გასაუმჯობესებელი. მოტოციკლეტები კაჩავს. ფაქტია. გულისხმობ გამძლეობის ნაწილს რა. პრობლემა ის არის, რომ შეგვხვდა ტალახი. პრობლემა ის არის, რომ ტალახში სიარული დიდად არ ვიცით. ნუ არ ვიცოდით, ეხლა ალბათ უკვე ვიცით. და პრობლემა ის არის, რომ ხო, ჩვენი საბურავი არ მუშაობს ტალახში. ან ამ საბურავით ტალახში სხვანაირად უნდა იარო. თორე რამდენჯერმე გავიჭედეთ. გავიჭედეთ რა, საბურავი გაიჭედეთ. მეტი გაიწოდა ბოლოში და პრინციპში საბურავი აღარ ტრიალებდა, აღარ წინა, აღარ უკანა. დეპლენია გადამექცა. რამდენჯერმე ჩემიც გადახდა. ვიკვრებოდა, გვებლოკებოდა უკვე. დაღმართზე გაზით მოდიოდი და ვერ მიდიოდა. ო, რაღაც პრობლემები ქონდა, პლუს იქიდან გამომდინარე, რომ 200 კილო თვითონ ნიქო. ებათ. ჩვენ ვიყავით. პლუს ახლა წონა და ახლობით 50-60 კილომდე ტალახი აიკიდა, რომელიც ძალიან ქვებთან ერთად იყო გაჭედილი სავალ ნაწილში. მე მაგას ვიდეოებში ნახავ. ძალიან საინტერესო იყო. კი. თავარი ის არის, რომ ძალიან საღი და ცივი გონებით მივედით, დავიწყეთ სტარტი. რაღაც უკვე გოგონა რომ რაღაც სახში ვიყავით. და აი აქ უნდა იყოს ჩემი პირველი დაცემის კადრი. პირველი. 300 მეტრში დაცემის კადრი. ბახ. ხო, მე ვეცდები რომ იყოს ჩემი მეორე კადრი. ვარჯიშმა ჩაიარა წარმატება. ვარჯიში იყო იდეა თავიდან. არა, ძალიან კარგი. კიდევ აი რა ვიცი, დიდით ქეშის მე ალბათ არ მივიღებ მონაწილეობას, მაგრამ ხო აზრი არა აქვს უბრალოდ რა ჩვენი ტანჯვაც არის ამ მოტოციკლეტებით, ყოველთვის ამ სტილის მოტოციკლეტებით, მაგრამ ეგეთ რალიში ალბათ მომავალში ბევრჯერ მივიღებ მონაწილეობას. აი ხო, თავარი რაც იყო roadbook-მა იმუშავა, აი ბოლოს მაგ ტრასას მაინც გავივლით ჩვენ ბიჭებთან ერთად, ჩვენ მეგობრებთან ერთად ვითამაშეთ ვარჯიში. მოკლედ კარგი. просто ეგ არის რა, ანუ რამდენიმე რამეა რა, ერთი გჭირდება სწორი ტექნიკა, გულისხმობ მოტოციკლეტის სწორი საბურავი, რაც უფრო მსუბუქი იქნება, მით უკეთესი, თუმცა ნებისმიერი ადვენჩერით გავლადი არის, თუ არ იქნება ტალახი რა. ტალახია. მეორე რაც არის, გჭირდება წესიერი აპლიკაცია, გულისხმობ ტელეფონი, პლანშეტი, რამე ეგეთი და მესამე რაც არის, ნუ აი ბანალურად ფიზიკური გამძლეობა გჭირდება რა, ამიტომ რომ 10-ჯერ 200 კილოვან მოტოციკლეტს ვაყენებ, თან მარტო ის არ არის 200 კილო აწიო რა. სურავს ტალახი. სურავს, უხერხულად არის აგდებული, ზოგჯერ ხელს ვერ კიდებს, ზოგჯერ ის პულსი გაწეული, ყმევა გაქვს, შენ თვითონ ანერვიულები ხარ. ხო, ეს პრიორიტეტი გვაქვს, ხა როცა მე და ზაქარია ერთად მონაწილეობს, ერთად ვართ და ერთმანეთს ვეხმარებთ რა. მაგანას განაპირობა რომ ვიღაცებზე წინ გავიარეთ მძიმე მოტოციკლეტებით რა რეალურად. იმიტომ რომ ხო რეალურად ჩვენთვის მძიმე ხო ერთი ჩვენაირმა მოტოციკლეტმა ისიც ჩვენ მივეხმარეთ რა რეალურად ისიც ვეღარ აყენებდა და ჩვენ ორი მივეხმარეთ ამდგარ იყო და მე დავამშვიდობით გაუშვით რა წინ რა. საშინელი ადგილი იყო ის თან. პირაპირდან ამოსასვლელი. მოკლედ დიდი გამოცდილება შევიძინეთ. ნუ სახში გამოცდილებას ვერ შეიძლება ლოგინში წოლით, უნდა იარო ხან და ეცემი. ეხლა ორივეს გვაქვს გამოგლეჯილი დამცველები, ქვედა დამცველები. აი სახრახნისებიდან არის ამოყრილები. ოღონდ ჯერ ერთი მქონდა მე დახამუთებული, მეორე გავწყვიტე. ეხლა ზაქარია მიაწყვიტა მეორე. ჰენგარდები ყველა დაღუნული გვაქვს. ოღონდ მეტალის ჰენგარდები გვაქვს. არ ვიცი კიდე რა ჭირს ამ მოტოციკლეტებს ერთმანეთს. ალბათ CF მოტოში კარგად იფიქრეს ხო? არა, პატარა ჩინელებს წარმოდგენა არ გქონდათ ალბათ სათიბიდან.